Romel politicur zalas da ucars imxars Anadolize arčevnebis meore turši gadecvadelebas partia xalxistvis amorčavoltan interakciis shedegad miigebs. Ganzxedeba Anadolizem dges partiis opisshi gamartul briefingze gaageta. Tumtsa Dolidze dartsmunebulia rom gadecvadeleba opozitsiuri zalis sasargeblot ikneba miigabuli radgan misi tkmit partia soret opozitsiis mxardamjeri amorčeveli qavs. Ikidan gamomdinare rom chven gvinda sheoknat axali politika sakartveloshi. Ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს წევრებს, ამომრჩევლებს და მხარდამჭერებს. Მეორე ტურთან დაკავშირებით, თვითმმართველობის არჩევნებისა, ფართო კონსულტაციებს. Როდესაც ჩვენ დაუკავშირდებით პარტიის თითოეულ წევრს, დაუკავშირდებით ჩვენ ამომრჩევლებს და დაუკავშირდებით ჩვენ მხარდამჭერებს. Ჩავატარებთ კვლევებს სოციალური ქსელით და ასევე პირადად. Რათა გავიგოთ მათი შეხედულება, როგორ უნდა მოიქცეს პარტია არჩევნების მეორე ტურთან დაკავშირებით. Პირველად, ყველა წარმოდგენილი პარტიებიდან, პირველად და მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას არა ერთპიროვნულად, რაც ხდება ხოლმე ქვეყანაში და პარტიაში, პარტიებში. Aramet ვიღებთ გადაწყვეტილებას ჩვენ ამომრჩევლთან, ხალხთან ერთად. Იმიტომ რომ ერთადერთი რამის გჯერაა, მიუხედავად იმისა როგორ დამთავრდება ეს არჩევნები. Მართველობა საქართველოში უნდა იყოს ხალხისთვის და ხალხთან ერთად. Კონსულტაციების შედეგად ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ ჩამოვყალიბდებით და სწორედ ჩვენი მხარდამჭერებისა და ამომრჩევლთან გაზიარებულ გადაწყვეტილებას შემოგთავაზებთ. Მეორე ტურთან დაკავშირებით. Ეს იქნება სატელეფონო თუ Facebook-ი თუ სხვა სოციალური მედია თუ ნებისმიერი საკომუნიკაციო არხი, მხოლოდ და მხოლოდ მასთან კონსულტაციის შედეგად ჩამოვყალიბდებით და ოფიციალურადაც განვაცხადებთ ჩვენი დამოკიდებულების შესახებ არჩევნების მეორე ტურთან დაკავშირებით. Და ეს იქნება არა მცირე ჯგუფის, მცირე ბირთვის გადაწყვეტილება, არამედ ეს იქნება მთელი პარტიის, მთელი მისი შემადგენლობის, მისი ყველა წევრის ერთობლივი გადაწყვეტილება, რაც იმის დადასტურება იქნება, რომ ჩვენ პარტია ნამდვილად ვართ ხალხისთვის, ნამდვილად ვართ ამომრჩევლისთვის, ნამდვილად ვართ ჩვენი მოსახლეობისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, მხოლოდ და მხოლოდ სიკეთესთვის და მისი მომავლისთვის სწორად ორიენტირებული და შექმნილი პარტია. Ეს გადაწყვეტილება იქნება ამის კაფიო დადასტურება.